pensiyonerlik vakopili var. Orada kutine etik kagüzada pensiyon. Kidek bir dediğin orası uz kagiklit male o. Bosavas vosta onda. Çön sörü deyiz mak bosavas. Tabi suplat şemizliya. Villa parako mobikse. Ay sara samsakhoşi. Tundat çemtüs sasiketo tari kolaperi. Rimede guak ekhla katsi imede sotrobs, ho? Kolaperi rekze ekneba. Etkoba rum tavruba იბრის. აი ცხოვრება იქნება. დასაქმდება ხალხი. მუშაობა იქნება. გარჩევნებზე თავზე არავინ აღარ მადგება, ეს ძალიან სიამოვნებს. როგორც ადამიანი მივიდივარ ვაძლევ ხმას. ადრე კიდე თავზე ვიღაცები მადგებოდნენ, მოდიოდნენ სახლში და მეკითხებოდნენ, ვის აძლევთ ხმას და რას ფიქრობ და ასე თქვა დადებითი ძვრებია სოციალურ სფეროში. Იგივე უფასომშობიერობა, იგივე გაზრდილი სადაზღვევო პაკეტები და ყველასათვის და არა შერჩევით და უშოთ თავდაცვის სამინისტროსათვის ან შინაგან საქმეთა სამინისტროსათვის, ანუ არის საყოველთაო. ესეც მონაპოვარია, იმიტომ რომ სოციალური სფერო საერთოდ არავის არ ახსოვდა.